დღეს ვითამაშე Crystal PvP, რადგან ძალიან ბევრი ადამიანი მთხოვდა. Ну, ეს ვიდეო დაამტკიცებს იმას, რომ ძალიან ნუბი ვარ და გარტყმაში არ ვარ არაფრის და იმედია. მოგეწონებათ, რადგან არ ამგონია ვინმე ჩემი სინუბის ყურება მოეწონოს, მაგრამ მაინც დაალაიქეთ ვიდეო, გამოიწერეთ არხი და კომენტარი თუ რა გავაკეთო, რომ გაუნჯობესდი ამ საქმეში, ჩვენ კი ვიწყებთ. Окей, მოდი შევიდეთ what the fuck actually were. Ара, кечи да кристал პევში. Окей. აუ, ახლიდან მაგ დასალაგებელი ინვენტორი. მოკაი რა გაიწოვა. What the fuck, აი დამშვიდი თქო. What the fuck, არ შეგამაცადა. Окей. რა შევა? ხალხან ან ჩორების ტვინი არ წამიღოს ოღონდ რა. ვა, აი ხო თქვი, აი რატო? Ну იყენებ ან ჩორებს შენი. მინე ვერ ვიტანა ან ჩორს. სა ამიტყვი რომ ნუ ვიხარ და მაგიტო ვერიტანო, იდეაში ვიცი როგორ შე გამოვიყენო ან ჩორი, უბრალოდ. აი მე როგორ ვერ მოუსწარი. უბრალოდ არ მევასება, იმიტომ რომ იმიტომ რომ ძალიან უაზრობა არის რა ჩემი აზრით. სწორედ ეგეთი დებილიც არ ვარ რომ მანდ ჩავყვე მე. მასე დროშ კარგი ანჩური იდეაში. ვა, დამეხა. გადავჭი. და მე გავალდა ინვენტორის დავალებით. კაი რა, განები მაგან ჩორებს თავი, არ ჩამოვალ მაინც და. მე რა ტყუილას პამავს ხა იცი ის. გაუხეთქე. ნაის. ნახტევა პინგი იყო როგორ ჩანს. ოკეი, გაიშენე გრე ვერ მომერევი მე. აი ჩემო ძმაო. ავი რა უნდა ხა ამას. მოდი აქ ძმა. ეგრე მოსვლა არ მიგულისხმია. რატო სპამავს აი უაზროდ ტყუილა. მაინც ვერ აფშირო მაგლებს. ო მე რამდე დაუპოპე უკვე. ნუბები არია თუ რა ხდება. ეე, აი ჩილ ბრო. ვახ, ვახ, დამბობა. დაუფიქსეთ არმორი. არმორი დავიფიქსოთ. გადი ძმა, დავანები თავი. დაა ჩემი ვსტიანები. რიპესტები და ეხა. მოდი აქ. ვა, ჩემთვის გაუხეთქე. ხალხს გაგიჟდა ცოტა. ძალიან აგრესიული გახდა. არ შეიძლება აგრესია, მეგობარო. მავნებელია. ეს ჩვენ ჩურს. ვა. გაუსკდა? ხმა გავიგე. კი, აშკარად. იმედია Minecraft-ის ხმები ძალიან ხმამაღალი არ არის. ვა, ჩემს აღონ. ჰე, მაიც მე დაიპოპე. ო, აიხა დაიპოპავს. რატომ ისპამავს კლიკებს? კლიკებს რატომ ისპამავს? ერთხელ დამარტყა, ხო უფრო მეც დამაკლებს და თან უფრო დიდ ნოკფიქს გამიკეთებს. ნუბი ვარ და მე ვიცი ეგ და. ო, რატომ ისპამავს? ეს ძირვას ხახო არა იჯიგარო. რა მისწეს თუ რა ჯანდაბას აკეთებს? არ ფშარწეს. აუ, კაი რა გადი. აუ, ქუდი გაუტყდა საწყალი.
GG. Let's take tips. Let's check jobs. What the fuck? I ძალიან მეტყობა რომ აი ნუბი ვარ ხო? აი ძალიან მეტყობა. რას ჩალიჩობ ძმა? აუ ეს ჩემზე უარესი ნუბია. ეს 700 რაღაც უჭირავს ხელში. აი მას ვერ ვასწრებ რა. აი ჰაისი ვერ დაურგა ოფსტიანი მაგას ვერ ვასწრებ. А ту даудги да мере аупетки магас вакетები მარტივად თან. მე გამომდის. Да input delay მაგ ძალიან დიდი რა. ინტერნეტზეც ხელს მიშლის და ანუ უფრო დაბალი პინგი რომ მქონდეს ეს დარიგით როგორც ვიცი მე უფრო მალე დაუდგავდი კრისტალს. აუ რა წრეებს დადიხარ ჩემი ძმა. ვო. მე რომ იქნა აი რა შვება ხა არმორს გავჭევის გარდა სხვა ვერაფერს ვერ მიკეთებს აი რა ზრი ხა ეგეთ თამაშს აუ რა უაზრო სპამავს ჩემზე უარესი ნუბია ეს ვო გამიხიქა ხო არ გადავა ოკეი ხა დაგეთხა ჰა ჯიჯი ტოტემი არიჭი რა? What the fuck? ოკეი, აშკარა ძალიან უბები არიან. არ ვიცი, ჩემზე ნუბები. არ მეგუა ჩემზე ნუბი თუ იყო ვინმე. მაგრამ ყოფილან. აა, ჩაიცო. What the fuck, რეიპ შოპით. აი ვერ ვასწრებ რა. აი ეს მაგ დასამოღამებელი რომ მოვასწრო და დაუდგა რაღაცეები, ანუ ოფსტიანები, კრისტალები. მოდი ყავი ძმა ეგრე და ამოგლუქავ და იყავი ეგრე. ესე იგი ლოცავ. ეხა ვიცი რომ ეს არაფერი არ აკლდება ხალხო, მაგრამ გამოვიდეს. ო გამო რა გთხო? აი სადამ დაიდგება ეხა ეგრე? ჩემთვის გავუხედი ხო რა და ეხა არაფერი არ აკლდება ამას ნუ გამირბიხარ მოდი აქ ჰე რა გეკონა მანდ ყავი არა ახვა აუ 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 რე ჩალიჩობს ჩემი წადი ძმა აუ ფარს ნუ იფარებ ხო აი ძმა ეგრეკენი მომკლავ. კი, კი, მან დგავარ, აი მან დგელოდები, როდის ამაფეთქებ, კი. აუცილებლად მან დაგელოდები. ვა, ვე ჩავძე. აი რა ფარი გადააგდე რა თქმა უნდა. ნუბი ხო არ ხარ? არა, კი ხარ, მაგრამ. გაუსკრა, ხო არ გადავ, რა ნაირი გაუსკრა. ინტერფეისს გამიიღო დემეიჯი ძმა. აუ გააწიე რა ეგ ანჩორი ვერ ვიტან. თავის თავს უხეთქავს თუ რა ეფშვება? ვო! თავი ჩემთვის გაუხეთქი. What the fuck? დაუხილოთ კი არა დაფიქსეთ არ მოიწორე. დაერფერგვლის. აუ კაი რა დებილობებს აკეთებს ხა ეს წესიერი მოთამაშე მინდა რა კარგად რომ შევიდე კომბატში თორე ზენმეტან ნუბები ხდებიან ჩემზე ბევრი ნუბები და ეგ არ მაწყობს ხა ზოგი იტყვის რა ჯობია შენზე ნუბები რო ხდებიან მაგასო მაგრამ ეს აკეთებს უკალი გაიქცა
ო კაი ძმა, მან დრო არ ჩამოყვები ხო იცი რა, რატო ის ჭამს ყვილა? ჩემი კაი რა. გამო ძმა, გამო. აუ დაიცა, რიფლინგ მოდი ჩავთ. მოიცა, უკინდა რომ ურტყავ, არა კლდება არაფერი მაინც. აი ხა დაკლა. სად წავიდა? მე, პირდაპირ ამას აღვშტი. ვა! ადი აქიდან. აუ, კაი რა ფარი ძმა. ადი აქიდან, წადი. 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 არ გინდა განჩორი. ანჩორი არ გინდა. გადავჭი. ვახ. ახლა ამაზე პატარა ადგილი უნდა ვიჭირო რა, დაბალი ადგილი და წესდერგის მარტივად უნდა მოკლა. აუ ფეთქი. კაი ტაიმინგი იყო. აუ კაი ძმა, ხო იცი რომ აი მაინც ვერ მომკლავ ეგრე და წადი რა მომშორდი. აუ თავის თავს გავხიტკა. გავსვამო. ოპა. ჩო, ჯიჯი. ოკეი, ისევ შემოვიდით. აუ ძალიან ცხელა ხალხო, აი ისე ცხელა რომ ჰაერი არ არის და ვერ ვსუნთქავ საერთოდ რა და იმენა ძალიან საშინელება. სად არის კაცი? ეს ახალი მოპია? ნუ ერთი ორი დღე გაჩული იყო სერვერი რა, აა ყოფილი. გაჩული იყო სერვერი და აუ ეს კარგად ამუშავებს, ოკეი. ძლივს ვიღაც წესიერი. მე ჩემთან არ გაგივაჯიგარო. რა შეიძლება? კი ძმაო გამარტავ. რა თქმა უნდა. ეხა გამოვიდეს ეს ეფექტი. ვсё, გამოვიდა. და ესეთ გიგმა მაქვს რა. რამდენად გამომივა? ეხა ეგ არის საკითხავი. ვა, აუ, იქცევით ბარიერია ხო, დამავიწყდა. ვა, რეებს ჩალჩო. ვა. ვერ ჩაუხდი იქ. ვიღა გამდა მომბა. აი სანამ შენეკენი ძმა მე გავიქეცი რე. წავედი იქ სადაც. აუ, მომარტყა. აი ამოიხარა, ხო იცი რომ მან მაინც არ ჩამოვალ, ყვილად გახარ. აუ, კი არა მოვა ეხა. მე რამე უნდა მოვიფიქროთ. მოკლედ. ან ჩოის აფეთქება სიგაზე აღარ აქვს, იმიტომ რომ უკვე მაქსიმუმზე არის ჩასული. ხო და. მე ვფიქრობ, ჩავიდეთ. დავინახე ხა ფიქრო, არ კი. მე ვფიქრობ ჩავიდეთ და რამე ვქნას რა. ეგრე. აი ეგრე, ეგრე, იზიო, ისუ სპამავდა. ტაქტიკა წერტილჯი რა, მოკლედ ჩემი გიგმები ყოველ სამართლებს რა, ვარ გადავა, ოკეი. კაი. კარგი, მოკლედ დღეისათვის სულ ეს იყო. იმედია ისია მომდეთ ვიდეოთი, ვიცი ნუ ვივარ, მაგრამ რატომღაც ყველა ხელი მოვიგე და ბოლოში უკვე ისე გავჭედე რომ მან ძალიან ტვიი წაიღო და მოკალით მაინც. 21 ივლის გვექნება ღამის სტრიმი 11 საათზე, 11 საათზე დავიწყებ სავარაუდოდ და გაგრძელება 2 საათამდე, შეიძლება უკვე მეტიც. ასე რომ უეჭველი უნდა დაჯოინდეთ, იმიტომ რომ 1 აგვისტოს მაგ დაბადების დღე და ამის აღსანიშნავად მინდა რომ სტრიმზე შევხვდე. ხო და უკეთ უეჭველი უნდა შემოხვიდეს რა. დაჯოინდეთ Discord community-ში, კარგი რაღაცები ვიპოსტება ხოლმე. დაალაიქეთ ვიდეო, გამოიწერეთ არხი, ჩვენ კიდე შევხვდებით შემდეგ ვიდეოში. Peace.